დღეს მთავრობის ხდომა გამართება, თუმცა მანამდე პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე ბრიფინგს მართავს და ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ მთავრობის ადმინისტრაციას. ილამ შიდობის. მოგესალმებით ყველას, მინდა სასიამოვნო ინფორმაციით დავიწყო. რამდენიმე წუთის წინ სახსტატმა გამოაქვეყნა ახალი მონაცემები და საქართველოს ეკონომიკურ მასდამ მაისში მიაღწია 7.5%. ასეთი მაჩვენებელი არის იმის ნათელი დადასტურება, რომ მთავრობა ატარებს სწორ ეკონომიკურ პოლიტიკას. ეს არის იმის დადასტურება, რომ ის რეფორმები, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ და რომელიც ჩვენ დავაანონსეთ, ქმნის ისეთ გარემოს, სადაც ეკონომიკური დისტემპები იქნება აუცილებლად დაჩქარებული. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეკონომიკური ზრდის ხარისხობრივი ეფექტიც არის გაუმჯობესებული. აქ პირველ რიგში მინდა შევეხო ექსპორტის დას, რომელიც მინდა შეგახსენოთ, რომ ამავე პერიოდის წინა წელთან შედარებით არის 50%-ით გაზრდილი, რაც ასევე ამ ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხელშემწყობი ფაქტორი იყო. მინდა გავამეხმაურო საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხარდაჭერას. 2018 წლის 27 ივნის საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ეკონომიკური რეფორმების პროგრამის მხარდასაჭერა დაამტკიცა გაფართოებული დაფინანსების მექანიზმი, რომელიც მნიშვნელოვანი მხარდაჭერაა საქართველოს სამწლიანი პროგრამის მეორე მიმოხილვის. მე მინდა ყველა დაინტერესებულ პირს მოუწოდო, რომ გაეცნოს ამ დასკვნას, ვინაიდან იქ არის ნათლად ასახული ის გამოწვევები, რაც დგას დღეს ჩვენი ეკონომიკის წინაშე. ამავე დროს არის ნათლად ასახული ის, რომ ის რეფორმები, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, არის სრულ თანხვედრაში იმ გამოწვევებთან, რაც დღეს არის ჩვენი ეკონომიკის წინაშე. სავალუტო ფონდი ასევე მიუთითებს, რომ ეკონომიკური ზრდა მოსალოდნელზე მაღალია, გაუმჯობესებულია ფისკალური და საგარეო პარამეტრები, მნიშვნელოვანი პროგრესია დაფიქსირებული სტრუქტურული რეფორმების გატარების თვალსაზრისით. ამავე დროს ფონდი ერთმნიშვნელოვნად მიესალმება ეკონომიკური ზრდის მხარდაჭერ სტრუქტურულ რეფორმებს, რომელიც ჩვენ დავაანონსეთ. ჩვენ ველით, რომ ასეთივე პოზიტიური იქნება მომდევნო ანგარიშის და მხარდაჭერილი იქნება საქართველოს მთავრობის მიერ ეკონომიკური ზრდის დაჩქარებაზე ორიენტირებული სტრუქტურული რეფორმები, რაც საშუალოვადიან პერიოდში ხელშეუწყობს მდგრად და რაც მთავარია ინკლუზიურ ეკონომიკურ ზრდას, სადაც მთავარი პრიორიტეტი იქნება, რა თქმა უნდა, ზრდა კერძო სექტორში. მინდა ასევე ძალიან მნიშვნელოვან ინიციატივას შევეხო, რომელიც დღევანდელ მთავრობაზე არის წარმოდგენილი. მე აღნიშნული საკითხი საქართველოს პარლამენტშიც გავაჟღერე. ეს შეეხება საგადასახადო დავალიანების ჩამოწერას იმ კომპანიებისთვის, რომლებიც იძულებულები იყვნენ შეეჩერებიათ კომერციული საქმიანობა საგადასახადო დავალიანებების გამო. ამ დავალიანებების დიდი ნაწილი არის დარიცხული 2011-2012 წლებში, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შეგვენარჩუნებია სისტემური მიდგომა, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ინიციატივა გულისხმობს ჩამოწერა საგადასახადო დავალიანების 2013 წლის 1 იანვრის მდგომარეობით იმ კომპანიებისთვის, რომლებიც იძულებული იყვნენ შეეჩერებიათ თავიანთი კომერციული საქმიანობა საგადასახადო დავალიანების გამო. ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ეკონომიკაში ქონდეს გამოუყენებელი აქტივები და გამოუყენებელი შესაძლებლობები. ჩვენ ფიქრობთ, რომ აღნიშნული ნაბიჯი ხელშეუწყობს იმას, რომ ახალი სიცოცხლე შეიძინონ ამ კომპანიებმა, შეძლონ დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა და დაუბრუნდნენ რეალურად აქტიურ ეკონომიკურ საქმიანობას. ამერიკის შეერთებულ შტატების კონგრესში მოხდა მართლაც ისტორიული ხარდაჭერის აქტის ინიცირება. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც კონგრესში რეგისტრირდება მსგავსი შინაარსისა და დატვირთვის მქონე საქართველოს ხარდამჭერის საკანონმდებლო აქტი. ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ჩვენ ვიღებთ უპრეცედენტო მხარდაჭერას ყველა დონეზე, მათ შორის კონგრესშიც, სადაც საქართველოს აქვს მტკიცე ორპარტიული მხარდაჭერა. აღნიშნული კანონპროექტის წარდგენა მძლავრი ინსტრუმენტია იმისთვის, რომ საქართველოსთან დაკავშირებულმა საკითხებმა, როგორც კონფლიქტი, ისე რეგიონალური უსაფრთხოების კონტექსში, კიდე უფრო მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავოს ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკურ დღესასწაულში. მე მინდა კიდევ ერთხელ
დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს ამერიკელ მეგობრებს ამ ხარდაჭერისთვის. აქვე მინდა მადლობა გადაუხადო მეგობრისა და მხარდაჭერის ლიეტუვის სეიმის მხრიდან საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებთან დაკავშირებით იმიღებულ რეზოლუციას, რომელიც 28 ივნის ლიეტუვის სეიმმა ერთხმად მიიღო. ეს არის კიდევ ერთი ნათელი დასტური იმისა, რომ საერთაშორისო საზოგადოება და ჩვენი მეგობარი ქვეყნები არასდროს შეეგუებიან საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას და მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო ლიეტუვის სეიმს ამ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებისთვის. აქვე მინდა შევეხო ძალიან მნიშვნელოვან ხელშეკრულებას, რომელიც მიმდინარე კვირაში გაფორმდა. ეს არის თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი ჰონგ-კონგთან. ჰონგ-კონგი არის მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ეკონომიკური ცენტრი და აქედან გამომდინარე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულება. მე დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული ხელშეკრულების სრულფასოვანი ამოქმედების შემდეგ ჩვენი ექსპორტიორები შეძლებენ მნიშვნელოვნად გაიმარჯვებონ პოზიციები ამ ძალიან საინტერესო ბაზარზე. 4 წელი შესულდა საქართველოსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შესახებ შეთანხმების ხელმოწერიდან ღრმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის კომპონენტის ჩათვლით. 2014 წლის 27 ივნისი ისტორიული თარიღია ჩვენი ერისთვის, რომელმაც თვისობრივად ახალ დონეზე გადაიყვანა ევროკავშირთან საქართველოს პოლიტიკური ასოცირებისა და ეკონომიკური ინტეგრაციის პროცესი. ასოცირების შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ ჩვენ მივახციეთ არაერთ ხელშესახებ წარმატებას და შედეგს. განსაკუთრებით აღსანიშნავია შენგენის ზონაში უიზო მიმოსვლა, რაც მნიშვნელოვანი სარგებელია თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებში უკვე მიღწეული პროგრესის მიუხედავად, მნიშვნელოვანია ევროკავშირთან საქართველოს კიდევ უფრო მჭიდროდ ინტეგრაცია, ვიდრე ეს გათვალისწინებულია ასოცირების შეთანხმებით. სწორედ ამ მიზანს ემსახურება საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის საგზაო რუკის შემუშავება, რომლის განხორციელებას კიდევ უფრო მეტ დინამიკას შესძენს საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებს. ასევე ჩვენ ვიწყებთ სრულიად ახალ ფორმატს, რომელიც ხელს შეუწყობს საქართველოს სექტორულ ინტეგრაციას ევროკავშირთან. ეს იქნება უმაღლესი დონის ფორმატი, რომლის ფარგლებშიც გამართება შეხვედრები საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და ევროკომისიის პრეზიდენტის ხელმძღვანელობით. დიდი მადლობა.